დღეში 4ჯერ 5ჯერ ვარდება გულყრაში რა. ეს უყურეთ, თვით დაზიანებებზეა გადასული. გაიხადე აგე. როგორც პატარა ყურადღებას მოადუნებ, ფრჩხილებს იცლის. 13 წლის გიორგის ბავშვობიდან ტანჯავს ეპილეფსია და აქვს აუტიზმი. მას ყოველდღიურად 4 ან 5 შეტევა ემართება. ვერ საუბრობს, უჭირს სიარული და მხოლოდ მშრალ საკვებს ჭამს. 13 წლის ბიჭს ჯერ კიდევ საფენები სჭირდება, მაგრამ დედა, მეგი, ის არ ნებდება. ყოველ დღე იბრძვის, ყოველი ამოსუნთქვისთვის, ყოველი ღიმილისთვის. მისი უფროსი ქალიშვილი 21 წლის ნინოს ავადაა. მას სიარულის დროს ძლიერი ტკივილი აწუხებს. თავად მეგი კი დიაბეტითა და ეპილეფსიით იტანჯება. ოჯახი პატარა ბინაში არის შეკეთებული. შესაბამისი ტექნიკის, გათბობის, სიმშვიდის გარეშე. მათ სჭირდებათ მედიკამენტები, ანალიზები და მარტივი ნივთები, გაზის გამათბობელი, მაცივარი, ღუმელი. დღეს მათ არაფერი აქვთ, იმედის გარდა. და ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ მათი ხსნა. დავეხმაროთ მეგის და მის შვილებს. მცირე მხარდაჭერასაც კი შეუძლია მათ სითბო, განკურნება და მომავლის იმედი მისცეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.